სურსათის ეროვნული სააგენტო ქვეყანაში სურსათის უნებლობის, ვეტერინარიისა და მცენარეთა დაცვის სფეროში სახელმწიფო კონტროლის განმახორციელებელი ერთადერთი უწყება. სააგენტოს ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია უნებელი სურსათის მიწოდების გზით მომხმარებლის ჯანმრთელობასა და სიცოცხლეზე ზრუნვა. სააგენტო აქტიურად ამოწმებს საბავშვო ბაღების, სკოლებისა და საზოგადოებრივი ობიექტების კვების ბლოკებს, ასევე აგრარულ ბაზრებსა და მაღაზიებს. გააქტიურებული კონტროლის შედეგად გაჯანსაღდა სამომხმარებლო ბაზარი, გაიზარდა ბიზნეს სექტორთან კომუნიკაცია. სააგენტოს საქმიანობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება ვეტერინარია. ცხოველთა ჯანმრთელობის დაცვის მიზნით სააგენტო ახორციელებს უფასო ვაქცინაციას სხვადასხვა დაავადებებზე. მიმდინარეობს ცხოველთა იდენტიფიკაციის და რეგისტრაციის პროგრამა. ქვეყნის მასშტაბით ფუნქციონირებს 6 ვეტერინარული ზედამხედველობის პუნქტი, სადაც პირუტყვის გარეგანი პარაზიტების საწინააღმდეგო დამუშავება სეზონური გადარეკვისას უფასოდ ხორციელდება. ხორციელდება ცხოველთა დაავადებების ნიმუშების კვლევა და ვეტერინარიული პრეპარატების კონტროლი. მცენარეთა დაცვის ღონისძიებები, რომლებსაც სურსათის ეროვნული სააგენტო ახორციელებს, ეხმარება ფერმერებს დაიცვან სასოფლო-სამეურნეო კულტურები მავნებლებისგან. მნიშვნელოვანი გამოწვევა, რომელიც ქვეყანამ დაძლია, აზიური ფაროსანა. მიმდინარე წელს სახელმწიფოს მიერ განხორციელებული ღონისძიებების შედეგად ფაროსანას რაოდენობა მნიშვნელოვნად შემცირდა. სახელმწიფოსა და კერძო სექტორის გაერთიანებული ძალითა და მუშაობით წელს ფერმერებმა თხილის კარგი მოსავალი მიიღეს. დასავლეთ საქართველოში შენარჩუნდა უხვი და მაღალი ხარისხის სიმინდისა და ციტრუსის მოსავალი. აღმოსავლეთ საქართველოში არ აღინიშნა სასოფლო-სამეურნეო კულტურების დაზიანების ფაქტი. ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით მნიშვნელოვნად გაიზარდა სააგენტოს ტექნიკური შესაძლებლობები. მიმდინარეობს პესტიციდებისა და აგროქიმიკატების ხარისხის მონიტორინგი.